მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვიღებთ Brawl Pass ვიდეოს, ამ ვიდეოს ახლა ხმავნებ მეორეჯერ, იმიტომ რომ ხმა გამეთიშა, იმიტომ რომ მეგობრებს ველაპარაკებოდი ტელეფონზე თან ვიღებდი, იმიტომ რომ მეგობრებთან ვიღებდი. ხო და გაჩვენებთ ახლა მე ჩემს სკინებს, რეები მყავს. აქ დინამაიკზე ესეთი სკინი მაქვს. აი აქ ესეთი გაჩვენებთ როგორი რა როგორია რაღაცეები, ვიღაცები ან სკინი ამაზეც მაქვს. ფრენკზეც მაქვს. ერთად თამაშო აძლიერებს ამ ჰაიპერს ჩანს, მაგრამ ჰაიპერ ჩარჯი არ მაქვს, სამწუხაროდ ფრენკის დაყიდილი. This is so აქ ედგარზე lame. გაჩვენებთ, მაგრამ ედგარზე სკინი არ მაქვს. რატო გაჩვენებთ არ ვიცი. The Gold Arm Gang არც says ამაზე არ hi. მაქვს სკინი. არც ამაზე არ მაქვს სკინი. და მაგ აი ამაზე მაქვს სკინი და მაგ აქ ეს სკინი, ეს სკინი, ეს სკინი, ეს სკინი, ეს სკინი და ეს სკინი. ამ სკინს ხმარობ სულ. თან მორტისზე ძალიან მაგარი ვარ. კიდევ მაქვს ოტისზე ისა სკინი. ხო და აქ ჩვენი მიზანი იყო რომ მორტისზე ამექაჩო 30 000 თუ 100 000 1000 000, მაგრამ ვერ ავქაჩეთ. იმდენ როგორ შეიძლება და მოვემზადეთ შემდეგი ვიდეოს გადასაღებად. კარგი, ეხლა ვირჩევთ ბრაულერს. ეს ირჩევს, გვაჩვენებს რა ეს სკინებს და რაღაცებს. აქ ეხლა უჩვენებ, გვაჩვენებ, გაჩვენებ რეზოს რეები ყავს. თან აქ იძახის რომ გამოიწერეთ არხი და დაალაიქე ვიდეო, დაალაიქეთ ვიდეო რაც მართალია. აქ ბაზის სკინი აქვს ამაზე, მგონი ყველა ბრაულერზე სკინი, მაგრამ მე არ შემიძლია რომ ვნახო. აი აქ Somebody order a knuckle sandwich? ვიცი, ახ, ვიცი, იმიტომ რომ რაც უნდა თქვა დარაზილი და აქ კიდე ერთი brain რაღაც ბრაულერს. ველოდები, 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 ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ორჯერ, ხუთჯერ, ექვსჯერ, შვიდჯერ, რვაჯერ. We must fight for peace. We აი, must მოდი ნუ, fight აი, for peace. კაი, ეხლა ვიმზადები დასარედად. ერჩია ბრაულერი და რედი. აქ რაც თავ, აქ ხო დუოს თავ. და აი რედი, let's go! ფა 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 ფა. თა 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 თა. ტუ ტუ ტუ. რა ვერ მოკლავს, მაგრამ მოკლავს. Let's start the game. აქ რეზო იძახი რაღაცები, ეგრები არ გარს რაღაცებიო აქ. მე ვამბობ რომ მორტისი ძალიან კარგად თამაშობს და მალე მომკლავს. მალე მორტისი გამომკლავს. და მორტისის და აქ ვიძახი რომ მორტისის პრობლემა ის არის რომ მალე არ ევსება ეს არ მიდის. გაუწება, აი მალე არ შეიძლება. არ აქ ეს და მე მომკლავს და გასაყავი. და ამ დროს აქ ვინმე ძალიან მოდელევი და მეორე ვთქვი, მორტისე გავიკლავს. დავიდეთ, ველოდებით. და შევბერგეთ. აქ რეზო რაღაცებს მეუბნება. ასე მithავ, ბრაულერი ლოუზე როცა არის, მაშინ მე შევუწიოთ რომ ესე მოკლავთო და მეუთხა კოჭულად უნდა ვითამაშო თქო და იმან თქვა კიო. ხო და მე არ დავუჯერა ხოლმე, ბოლოს ვურეშავდი, ხანდახან კვდებოდი, ხანდახან არა. უმეტესად არ ვკვდებოდი. ხო, ანუ კარგად ვთამაშობ რა. აქ რაღაცები ვღადაოდით, ანუ არ ვღადაოდით, ანუ ისე ვღადაოდით, ხან არ ვღადაოდით. აქ ეს გაჩნდა და თქვა, დაიძახა რომ აი ეხლა დაგერხათო. გამოვიდა მორბის რომ ბრაულერი იტოვოს, იტოვო ქო და გონი კი არა მოკლა. და აქ მითხრა მერე შენ მოკლავდი შენ რაის დამოკალიო? აქ ბრაულერებს ათვალიერებს როგორ და აქ მომკლეს. აქ რეზო ცდილობს რომ გადარჩეს, მაგრამ ვერ ხდება. თუ გადარჩა? არა.. გადარჩება, გადარჩება. კი, გადარჩება. და მოკლედ. აი ასე. ეხლა იმალება, როცა მინდა საერო დროს და ჩავასიკვდილოთ ყველა. ბამ ბამ ბამ, ქა ქა ქა, ქა. ანუ მერე აქ ისევ მოვკლდი, რა თქმა უნდა, ესეც მოვკლდი. მეგობრებო, მოგებაროთ, რა თქმა უნდა, გავთიშო ვიდეო, ხვალ დავდებ, არა, დღეს მერე ცოტა ხნის შემდეგ დავდებ მეორე ვიდეოს. და მერე დავდებ მესამე ვიდეოს სამშაბათს. კარგად.